ამ სურათზე თუ იპოვი შეცდომას, მაშინ ეს ბუზ-კვერცხები გახდება შენი, თუ არა ეს ბუზ-კვერცხები იქნება ჩემი. ახლავე გეტყვი, რომ ძალიან რთული სურათია, ანუ ძალიან რთული საპოვნელი არის, იმიტომ რომ ბუზ-კვერცხები მინდა. რანაირი სურათია? თითქოს არაფერი არ არის შეცდომა მაგ. ქრისტი, უნდა მოძებნო, ანუ რა წინასწარ ნუ ამბობ ხოლმე რა, ანუ კარგად მოძებნე. აუ, რავი, რო უყურებ? ყოველთვის მაიმუნობ ხოლმე და იმიტომ ვერ პოულობ, ჩემი აზრით. აი იმ კაცს მაიკა უჭერს, ეგ ხო არ არის შეცდომა, ბავშვს მაიკა. მაიკა უჭერს ქრისტინე. აა, ღირიპია აქ? სანამ ქრისტი იპოვის შეცდომას ამ სურათში, მანამდე თქვენც დაწერეთ კომენტარებში სად არის შეცდომა. ეს განათებები რაზე არის დაერთებული? რო არ ჩანს? ეგრე ეს სანათი სად არის მაშინ დაერთებული? უბრალოდ არ ჩანს, ქრისტი. კაბელი ჩანს მაგისი. ქრისტი, მაგრამ შეერთებული სად არის ხო არ ჩანს? ჰა, ქრისტი ვერ იპოვე? აა, ვერა. დაიცო, ვფიქრობ. მაცადე ფიქრი. იფიქრე, დრო გაქვს ჯერჯერობით, სანამ კეთილი. ეს ყვავილი ესეთი მოღუნული რატო არის? ქრისტი, სწორი ყვავილია ეგ. ე, ნუ ხსნი! ამას უყურე რა ამოვიდა. არა, არ გაგავს. რა? დააკვირდი, 1 2 3, მეოთხე სად არის? <laughs> კაი, მართალი ხარ ქრისტი, იპოვე, მაგრამ ხალხს არ ვეტყვი რა იყო შეცდომა და კომენტარებში დაწერეთ სად არის შეცდომა.